მოგესალმებით. Გელათის გადასარჩენად და გელათის გამანადგურებლების წინააღმდეგ ახალი კამპანია და სამართლებრივი პროცესი დაიწყო. Სოციალური სამართლიანობის ცენტრმა დღეს ირაკლი შოთაძის უწყებაში განცხადება შეიტანა. Ასე რომ წულუკიანის უწყების წინააღმდეგ ოფიციალური დოკუმენტი უკვე პროკურატურაშია. Საქმე ეხება სავარაუდო სამოხელეო დანაშაულს გელათის რეაბილიტაციის დროს. Სწორედ ამიტომ არასამთავრობო ორგანიზაცია გელათის საქმეზე გამოძიების დაწყებას ითხოვს. დღევანდელ განცხადებაში პირდაპირ წერია, რომ ხარვეზიანი რეაბილიტაციის კონსერვაციის სამუშაოები, რომელიც თეა წულუკიანის მინისტრობის დროს 2021-2022 წლებში განხორციელდა სამოხელეო დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. უკვე წლებია ჩვენ მუდმივად საუბრობთ, რომ ჩვენი ეროვნული სიამაყე, დავითის ეპოქის ისტორიული ძეგლი ჩვენს თვალწინ კვდება და გარეჯი საქართველოს რეპრესიული კამპანიის ავტორები ამ თემაზე საერთოდ არეაგირებენ. Არა და უკვე დიდი ხანია ყველამ კარგად იცის, რომ უნიკალური ფრესკები და კედლის მხატვრობა ნადგურდება, რესტიანდება და კედლებიდან ცვივა. გელათის სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაცია 2014 წელს დაიწყო, თუმცა არასწორად მოწყობილი გადახურვის გამო მალევე კრიტიკულად დაზიანდა. მოგვიანებით კედლებზე ჩამოსული წყლისგან ფრესკების დასაცავად გელათის მთავარ ტაძარს თუნუქის დროებითი გადახურვა დაადგეს, რომელმაც არსებული პრობლემა კიდევ უფრო დაამძიმა. იქ არხდება ვენტილაცია და ტემპერატურული რეჟიმი კიდევ უარესად ირკვევა. Როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და რამ მდგომარეობაში ახლა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ამ თემაზე დავიწყებთ საუბარს და ჩვენი სტუმარი იქნება თორნიკე ბარათაშვილი ქუთაისიდან, რომელიც უკვე დიდი ხანია იბრძვის კულტურული მემკვიდრეობისა და ჩვენი ეროვნული იდენტობის ძეგლის გადასარჩენად. ასევე სტუდიაში იქნება EMC-ის წარმომადგენელი მარიამ პატარიძე. გადაცემის მეორე ნაწილში კი გვექნება პოლიტიკური ბლოკი. ვისაუბრებთ ლუკაშენკოს გააქტიურებაზე საქართველოს მიმართ, დღეს ბჟანია გამოჩნდა, რომელიც ჟენევის მოლაპარაკებების მინსკში გადატანას ითხოვს. ხელისუფლება კი 9 ნაბიჯის გადადგმას, ევროპული დავალებების შესრულებას ან არაპირებს, ან მხოლოდ ისე, რომ ყველასთვის თვალში ნაცრის შეყრას ცდილობს. ამის მარტივი მაგალითია ანტიკორუფციული ბიუროს ვითომ დამოუკიდებელ უწყებად გარდაქმნა და სინამდვილეში პარტიების წინააღმდეგ სადამსჯელო ორგანოდ ჩამოყალიბება. კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყანაში მთავარ პრობლემად ასევე რჩება ანტიდასავლური პროპაგანდა და ისიც, რომ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობენ და დიდი ავტორიტეტი აქვთ, ქართული ოცნება მიზანმიმართულად არ თავს ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულების პროცესში. ამ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩვენი სტუმრები იქნებიან თამარ კორძაია, პარლამენტის წევრი და ასევე პაატა მანჯგალაძე, სტრატეგია აღმოჩენების წარმომადგენელი. ასე რომ ორი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გვექნება დღევანდელ გადაცემაში. ეს ток-შოუ დღის სტუმარია მენაცია გოგსაძე ვარ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. Да, როგორც უკვე გითხარით, ვიწყებთ საუბარს გელათის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან. ჩვენ უკვე არაერთი გადაცემის მანძილზე ვაშუქებთ ამ თემას და ძალიან დიდი გულისტკივილით მუდმივად საუბრობთ იმაზე, რომ საკითხი, რომელიც მთელს ქვეყანას ჩვენ აი ასეთ პოლარიზებულ და გახლეჩილ საზოგადოებას უნდა აერთიანებდეს, ეს სწორედ გელათი უნდა იყოს. მაგრამ ამის მიუხედავად, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ჩვენი იდენტობის ნაწილის გადარჩენა სამწუხაროდ ვერ ხერხდება და მდგომარეობა თანდათან უფრო დრამატული ხდება. სულ ცოტა ხნის წინ მოინახულა დღესაც თორნიკე ბარათაშვილმა გელათის სამონასტრო კომპლექსი და რა ვითარება ახლა უკვე დღეს ამ წუთებში, ბოლო ამბებს ის მოგვაწვდის პირდაპირ ეთერში და ჩაგვერთვება ქუთაისიდან. მოგესალმებით თორნიკე, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. სწორედ ამაზე მინდა გთხოვოთ, რომ დავიწყოთ საუბარი პირველ რიგში, იმიტომ რომ თქვენ სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე 1-2 საათის წინ დაახლოებით, როგორც ვიცი, იმყოფებოდით ადგილზე და ნახეთ რა ვითარება. ვიცით, რომ მდგომარეობა ისედაც კრიტიკულია, მაგრამ ამ წუთებში არის თუ არა კიდევ სხვა უფრო დამამძიმებელი ცვლილებები? გელათში ახლა მიმდინარეობს გარკვეული ტიპის სამუშაოები, ემზადებიან უცხოელი ექსპერტების მისაღებად, თუმცა სიმძიმე შიგნით ინტერიერში, ორივე ტაძრის შიგნით შექმნილი სიმძიმე, რა თქმა უნდა, არანაირად არ სწორდება. ამას ვერ გამოასწორებს ხო რაღაც გავლილი დრო, ამას გამოასწორებს კონკრეტული ქმედებები, კონკრეტული პოლიტიკის ცვლილება ამასთან დაკავშირებით, რასაც სამწუხაროდ ამ ეტაპამდე ჩვენ ვერ ვხედავთ. 5-6 თებერვლის მოვლენები უკვე
საზოგადოებისთვის კარგად ცნობილია, როდესაც კიდევ ერთხელ ჩავიდა უკვე ძალიან მძიმე ფაქტი მოხდა ორივე სივრცეში, ორივე მოხატული ეკლესიის სივრცეებში, ძირითადად ტაძრის და წმინდა გიორგის ეკლესიის სივრცეებში წყალი, რამაც დაადასტურა ერთი რამ, რასაც ჩვენ ამ ხნის მანძილზე ვამბობთ, რომ რაც თქვენს თქვით შესავალში, რომ დროებითი გადახურვა, რომელსაც ჩვენ ასე ვთქვათ, გვისაბუთებდნენ, რომ ის ახდენდა ძირითად ფუნქციის შესრულებას ნალექის სახურავიდან და სივრციდან არიდებას, ეს დადასტურდა, რომ ასე არ იყო და ამ ხნის მანძილზე, როდესაც ჩვენ ვიღაცებს ეგონა, ჩვენ ამის ილუზია არ ქონია, რომ იქ წყალი არ ჩადიოდა, წყალი იქ ჟონავდა და ინტენსიურმა ნალექმა, მძიმე ნალექმა გამოავლინა ის უფრო თვალნათლად. ასე რომ ეს მთელი წლები, რომელიც წინ უძღვის ამ პროცესს, იყო დანაშაული, პირდაპირ შეიძლება ითქვას. ორგანიზებული არ იყო ეს, რა თქმა უნდა, ალბათ მიზანმიმართულად, მაგრამ მიზანმიმართული იყო ის ბრძოლა, რომელიც ამ დანაშაულის მხილების შემდეგ მოაწყო ხელისუფლებამ და ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ აქ კონკრეტულად ერთი ინდივიდის როლი ნამდვილად ვერ იქნება. მძიმეა წულუკიანის როლი ამ საქმეში, მაგრამ წულუკიანამდე დაიწყო ეს ხანგრძლივი პროცესი, წულუკიანმა თავისი უარყოფითი როლი შეასრულა და ის სამწუხაროდ ტენდენცია ვერანაირად ვერ იქნა დღემდე, დღევანდელ დღემდე შეწყვეტილი და ჩვენ ხედავთ, რომ 9 თვის წინ თუ კი ვეუბნებოდით იგივე ახალ კომიტეტს, რომ სასწრაფოდ იყო დასაწყები სამუშაოები და ახლა უკვე თვითონაც აღიარებენ, რომ 9 თვე პრაქტიკულად იმ განცხადებით, რომ წყალი ჩავიდა ტაძარში და კიდევ უფრო დაამძიმა მდგომარეობა 5-6 თებერვალს, პრაქტიკულად ესეც აღიარებულია, რომ კარგი იქნებოდა თავიდანვე, როდესაც ისინიც ამბობდნენ, რომ დროებით გადახურვა უძლებს იმ გამოწვევებს, ის შეცვლილიყო სასწრაფოდ. ასე რომ 5 თვე იყო გადამწყვეტი წლების წინ გელათისთვის, ჩვენ ვიცით, რომ ეს სიტუაცია არის დრამატულად დამძიმებული და პრაქტიკულად თუ კი გადარჩენაზეა საუბარი, დიდი ძალის ხმევა იქნება, სრულად პოლიტიკის ცვლილება იქნება საჭირო იმისთვის, რომ კონკრეტულ შედეგზე გავიდეთ და რა თქმა უნდა, აქ აღსანიშნავია სახელმწიფოს როლი. ვერავინ ვერ შეძლებს იმას, რომ სახელმწიფო ამ პროცესიდან გაიყვანოს, იმიტომ რომ კონკრეტულად მოახერხო სამხელა ტვირთისაც. ბატონო თორნიკე, ძალიან ძნელია ამის თქმა, მაგრამ მაინც აი ესეთი გულგრილი ექსპერიმენტის და ექსპერიმენტის პოლიგონად აქციეს ფაქტობრივად, ხომ გელათი? აი რატომ ხდებოდა ეს ყველაფერი? ეს იყო კომპეტენციის ნაკლებობა თუ შეგნებულად დამკვიდრება და განაგრძობა? ეს იყო კომპლექსურად შეიძლება კომპლექსურად შეიძლება შეფასდეს, რა თქმა უნდა, ის პროცესი რაც იყო, ოღონდ თავიდან უნდა დავიწყოთ 2020 წლიდან, 2021 წლიდან. ანუ მას შემდეგ, რაც წულუკიანი შემოდის საქმეში, რა თქმა უნდა, თუ სირთულები იმატებს კიდეც, მაგრამ პროცესი იწყება 2000 იუნესკოს დასკვნაში წერია, ხო, 2015-20 წლების სამუშაოებმა გამოიწვიეს კატასტროფა. 2020 წელს, როდესაც ჩვენ ამ საკითხზე მუშაობა დავიწყეთ, თქვენ გახსოვთ, რომ პირველი აღიარება, მაშინ ჯერ კიდე ანთიძე იყო სააგენტოს ხელმძღვანელი, მაშინ ითქვა, რომ 2% ტიანი ხარბეზია, ციტატა, რომელიც ახასიათებს ყველა რეაბილიტაციას, მათ შორის დასავლურ სამყაროში, ხო? 2%-იანი ხარბეზიდან, ანუ ისინი გულისხმობდნენ კრამიტის კონკრეტულად 2%-ზე, სახურავის 2%-ზე არსებული ეგრეთ წოდებული ხარბეზიანი კრამიტის გამოსვლას, ჩვენ მოведით სრულ ტოტალურ კატასტროფამდე, რაც უკვე აღიარებული იქნა წულუკიანის პერიოდში. და რატომ ხდებოდა ასე, ანუ რატომ მოведით აქამდე? აქ მთლიანად იყო პოლიტიკა პროცესში ჩართული, ანუ ეს რაღაცა პარტიული პოლიტიკა, პასუხისმგებლობიდან გარიდება, ის რომ გელათის ძიმე მდგომარეობა დაბრალებოდათ და გარკვეული ტვირთი ყოფილიყო მათთვის, ეს დღემდე არ უნდათ და მანამდეც მცდელობა ქონდათ ყოველწუთიერი, რომ სხვისთვის გადაებრალებინათ. მოკლედ ამ კომპლექსუმადაც ხადია უვიცობა, ხადია არაპროფესიონალიზმი, ხადია გულგრილობა, უგულო დამოკიდებულება, ვერ გააზრება იმისა, თუ რას ეკიდებენ ხელს კონკრეტულად გელათის შემთხვევაში, არ ამხოლოდ ჩვენ ხო ვიცით რა მდგომარეობაა ზოგადად სფეროში, ხო? აგერა მიემატა ტიმოთე სუბანი, არის ყინწვიში ძალიან ძიმე მდგომარეობა შექმნილი, ხო? 5 წლის წინანდელი თუნდაც საპატრიარქოს მიერ ჩატარებული სარემონტო სამუშაოების შედეგად, ხო? პირდაპირ შეიძლება ითქვას და ყინწვის ხათაშორის იმის მაგალითიც არის, რომ საპატრიარქოს კომპეტენცია აქ დაბალი, ხო? ანუ ვერ შეიძლება ჩვენ სახელმწიფოს ავარიდოთ როლი და გადავცეთ საპატრიარქოს. ასე რომ ახსოვს ბატონ თორნიკე, რომ ეს იყო რაღაც მოხელეობრივი დავაც. იყო ასეთი, ვრცელდებოდა ასეთი ინფორმაცია, რომ ღარიბაშვილს და წულუკიან შორის იყო დააპირისპირება და სწორედ ამიტომ ღარიბაშვილმა თავის დროზე საპატრიარქოს მისცა მერე უფლება, რომ გაეღოთ გელათი. ჩვენ ამასაც ვითხოვდით, ეს ეტაპიც იყო, რომ უბრალოდ გწოდნოდა იქ რა ხდება. და კი ბატონო, წულუკიანის პირობებში
Golukayans პირობებში ეს პროცესი იყო სრულად დახურული, ზოგიერთ შემთხვევაში იყო პირდაპირ მნიშვნელობით დახურული, როდესაც უკვე იქ გალავანს კეტავდნენ და შიგნით რა პროცესი მიდიოდა, ხოლო წარმო ვარაუდი შეგვეძლო და ჩვენ ვიცით რომ აღიარებულია უკვე რომ ტონირებაც არის გაკეთებული, ხო, ფერწერაზე. Ასე რომ ეს იყო შიდა კულუარული ომი თუ იყო რაღაცა ქაოსი, რომელიც ახასიათებს ზოგადად ბევრი მიმართულებით ხელისუფლებას, საბოლოო შედეგი ერთია და შედეგი არის რომ ჩვენ გელათის დაკარგვის, ასე ვთქვათ, სტადიაზე ვართ პრაქტიკულად, ხო? Da, კიდევ ერთხელ ხაზგასმით, რომ ამ ფრთხათვის მანძილზეც არა გვაქვს რაიმე ხელშესახების შედეგი, რაზეც ვიტყოდით, რომ აი აქ გაჩერდა, წულუკიანის შემდეგ გაჩერდა პროცესი და მიდის უკვე პოზიტივისკენ. ეს ასე არ არის და ჩვენ ვხედავთ მათ შორის კონკრეტულ ინდივიდებს, რომელიც მაგალითად ბუჩუკურის ჯგუფის მუშაობის პროცესი იყვნენ ჩართული და დღესაც მუშაობდნენ. მაშინ როდესაც 2%-იანი აღიარებაზე იყო საკითხი და პოლიტიკურ აჟიოტაჟში გვამხელდა სააგენტო ანთიძის დროს, იქ მუშაობდნენ ადამიანები, რომლებიც დღესაც მუშაობდნენ. ასე რომ ეს არის მთელი სპექტრი პრობლემებისა და მთელი სპექტრი ამ ქრონოლოგიაში. Რაღაცა ბრძოლისა, უაზრო ბრძოლისა, რაშიც დრო დაიკარგა და პრაქტიკულად მიუღეთ კატასტროფული შედეგი, რომლის გამოსწორება არის ძალიან რთული და ამიტომ არის ზუსტად რომ კომპლექსური მიდგომა ჭირდება. ყველას აქვს უფლება, ხადია რომ ედაოს კონკრეტულ ინდივიდებს, ეს იქნება მოხელე თუ ჩვეულებრივი მოქალაქე, მაგრამ თუ კი გელათთან არის ეს კონტექსტში მოქცეული, საზოგადოება არ შევიყვანოთ შეცდომაში და არ უთხრათ რომ მხოლოდ წულუკიანის ბრალია. წულუკიანის ბრალია ის, რაც მათ დააშავა, ის იმდენად დიდი ბრალია, რომ ამას გაზუიანებს და დრამატიზება ნამდვილად აღარ სჭირდება, იმიტომ რომ კატასტროფულია სურათი, მაგრამ მანამდელიც, როდესაც ომი ქონდა პრაქტიკულად თითო ასე თითო წინადადებაზე რომ ეღიარებიათ, გადახურვის მოპოვება რა იყო, გახსოვთ ხო ალბათ, რამდენად რთული იყო პირველ ეტაპზე ძირითადი ტაძრის, შემდეგ წმინდა გიორგის ამ გადახურვისას, საერთოდ რომ ეს არ იყო შესაბამისი მასალით და შესაბამისი ტექნოლოგიით და კონცეფცია არასორად იქნა გადაწყვეტილი, ხო ამასაც იმ პროცესში ვამბობდით, მოკლედ ეს იყო მთელი ქრონოლოგია ამ კატასტროფისა, რომელიც აღწერს თუ ზოგადად ამათ უსირცხვილობას და უნამუსობას, რომელიც ჩაიდენეს არამხოლოდ გელათ შემთხვევაში, არამედ მთლიანად კულტურული მემკვიდრეობის მიმართ ამ გამოყენებას. ბოლოს ისიც როგორი სტაბილება რჩებოდა, რომ ვის დაბრალდება, რომ ვიღაცას არ დაბრალდეს, ამაზე იყო თავიდან ბოლომდე კულტურის სამინისტროს პოლიტიკა და განცხადებები მიმართული და წულკენი ცდილობდა, რომ ეს ტვირთი ჩამოეხსნა და სხვისთვის გადაელოცა, რომ ის შეგერებით აღიარებდით ამ შალად გამოსულიყო სიტუაციიდან. რომელიმე მოხელის მხრიდან იქნებოდა წულუკიანი სხვა მინისტრის აგენტოს ხელმძღვანელობა თუ ასე შემდეგ, რომელიმეს რო ქონოდა გარკვეული გულწრფელობა ამ პროცესში, რომ მართლა რაღაცას ცდილობდნენ და სურდათ სიტუაციის ცვლილება, ამის აღიარება არ გაგვიჭირდებოდა, მაგრამ აქ მთლიანად პოლიტიკამ გადაწყვიტა ყველაფერი, როდესაც აი ამ რაღაცა პასუხისმგებლობიდან გარიდება იყო მთავარი მოტივი იმისთვის, რომ არ დაბრალებოდათ ეს საკითხი და რისკავდნენ ყოველდღიურად ამ გელათის ბედს და ვხედავთ, რომ გარისკვამ ეს შედეგი მოიყვანა, რაც ლოგიკურია სამწუხაროდ და საუბედუროდ და ვხედავთ, რომ გამოსწორების გზა არის. ჯერჯერობით მოუძებნელი, ველოდებით ახლა ექსპერტებს, რომლებიც უნდა ჩამოვიდნენ მარტის თვეში, 5-6 თებერვლის მდგომარეობა, რა თქმა უნდა, კიდე უფრო გამოხატა ეს პრობლემები, რაც გულისხმობს პროცესის ვერ გააზრებაში, იმიტომ რომ 9 თვის წინ იყო უკვე შესასწავლი, ხო? გადაბარების პროცესი გულისხმობდა იმას, რომ თუ კი წულუკიანი არ იყო ამ საკითხში სანდო და ნამდვილად არ იყო სანდო, თვითონ უნდა აღწერათ, ხო? რა რისკები შეიძლება ყოფილიყო მეოთხე ზამთარზე, რაც ჩვენ კონკრეტულად მიუთითებდით, ამიტომ ეს პროფესიონალები არ მიიღეს და პროფესიული კომპონენტის გამოსწორების ადგილს სამწუხაროდ ვერ ხედავთ. შეიძლება სურვილი უფრო მეტია ცხადია, რომ სიტუაცია შეიცვალოს. დიახ, პროფესიონალები არც კი მიუშვეს და არც კი აცადეს იქ ემუშავათ და მერე კიდე ჩუვინაშვილის ცენტრს უწევდა რეპრესიების პირობებში და აუდიტი მიუქციეს, კარგად გვახსოვს და რა მდგომარეობაში ჩააგდეს. ნებისმიერი ის ადამიანი, ვინც გაბედავდა და ხმამაღლა დაიწყებდა. იმაზე ლაპარაკს, რომ თითქოს აი 2x2=4-ია, ხო? რაზე ვლაპარაკობთ? ჩვენი ეროვნული სიამაყე, ჩვენი წარსულიც და თუ კი რამე გვაქვს კარგი გასახსენებელი და რომლითაც თავი მოგვაქვს და მართლა ჩვენი უნიკალური, ჩვენი იდენტობის ნაწილია და უნიკალური ძეგლია, ეს არის გელათი, ხომ? აი გელათი გადავარჩინოთ, ამას ვცხოვდით გარეჯის საქართველოს კამპანიაში. იბატონო, მე შეგახსენეთ, პარალელური პროცესი რა იყო, მაგალითად ღარიბაშვილის პირობებში ისინი დადიოდნენ, მათ შორის საპატრიარქოს წარმომადგენლებთან ერთად იორდანიაში იყვნენ, ხო, გასანათლის მოსაწყობად, როდესაც აქ 230 კილომეტრში მისი ოფისიდან ხდებოდა ის, რაც ხდებოდა და იმას ერთი განცხადებაც არ გაუკეთებია ამ ხნის მანძილზე, ხო? წულუკიანი საერთოდ სამჯერ იყო სულგელათში მისი მოღვაწეობის მანძილზე, შეგახსენებთ იმასაც, რომ მინისტრამდე ის იყო კომიტეტის თავმჯდომარე, ხო? ასე რომ ეს და ყველა ასე საგულისხმოა ისიც, რომ ყველა ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გამოგვიტანია
გელათიდან სწორედ ამ პროცესს გულისხმობდა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ ამ პრობლემებს, რაღაცა ბარიერების გადალახვას და იმ ფუნქციის საკუთარ თავზე აღებას, რაც რა ფუნქციას პირველ რიგში უნდა ქონდეს ამ უწყებებს, ძეგლთა დაცვის სტრუქტურებს, რომლებიც იქცნენ ამის საწინააღმდეგო მიმართულებაზე არიან, ხო, რომელიც დაცვაზე აქვს საუბარი, განადგურების პირასაა ძეგლები, სადაც ისინი შეეხნენ უბრალოდ, ხო? პრობლემებია ნიკორწმინდაში, რასაც საოცარი, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობით აბათილებენ, რა ვიცი, თავის გადასახედიდან, რაც ვერ გაბათილდება, ცხადია, ხო, რეალობაში პრობლემებია თემათის უბანში, პრობლემებია კვეტერაში, პრობლემებია ჯვარზე, ყინწვიში, სადაც შევიდნენ, ყველგან პრობლემებია და რესურსი არ არსებობს იმდენი, რომ სადაც შევიდნენ, ყველგან მოხდეს გარკვეული სადაც გულისწყვეტით მინდა ვთქვა, რომ დარგი ხო არ არის მხოლოდ სისტემა, ხო? არიან პროფესიონალები და აქ ალბათ საჭიროა ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, ინიციატივების აღება, რომ მოხდეს ეს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, აქ რაღაცებს მიღმა უნდა გავიდეთ, ჩემი აზრით, მეტი ინიციატივა საჭირო დარგი სპეციალისტების მიმართ, რომელზეც შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან უდრო და ძალიან დაგვიანებით გააქტიურდა პრაქტიკულად ყველა სულ ერთხელზე ჩამოსათვლელი ადამიანების გარდა, რომლებსაც დიდი როლი ჰქონდათ ამ პროცესში. ამიტომ თუ სადმე და ჩვენი იდეა საერთოდ ის არის, რომ მორატორიუმი გამოცხადდეს იმ პროცესზე, რასაც კულტურის სამინისტრო ეხება, თუ კი ეს არ არის გადაუდებელი და აი უახლოსი საპერსპექტივის პრობლემა, ხო? იმიტომ რომ რასაც შეეხნენ, ყველაფერი განანათლებს. განადგურების პირას მიიყვანეს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თორნიკე, თორნიკე ბარათაშვილი გვერთობოდა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. ევროპა ჩემი სახლიას დამფუძნებელი და სამწუხარო დიდი გულისკივილით კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ჩვენს თვალწინ კვდება გელათი და ამ ყველაფრის შემოქმედი არის ქართული ოცნების ხელისუფლება და რომ სწორედ სავარაუდო სამუხელეო დანაშაული ამ ყველაფერში ერთ-ერთი მთავარი და განსაზღვრელი, ამის შესახებ ახლა უნდა ვისაუბროთ მარიამ პატარიძესთან, სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენელთან, რომლებმაც დღეს თქვენმა ჯგუფმა მთლიანად შეიტანა დღეს სარჩელი პროკურატურაში წულგენის უწყების წინააღმდეგ. აი კონკრეტულად რა შეიძლება გამოვიდეს ამ საქმიდან, რას ითხოთ თქვენ და რამდენად შესაძლებელია, რომ კონკრეტული ადამიანები ვნახოთ, ვის წინააღმდეგაც პროცესი დაიწყება? პირველ რიგში მადლობა თემით დაინტერესებისთვის. როგორც ექსპერტის მიერაც აღინიშნა, გელათის დაზიანების საკითხი კომპლექსური საკითხია და ცხადია, 2021 წლიდან არ დაწყებულა გელათისთვის ზიანის მიყენება. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მოვლენათა ქრონოლოგიის გათვალისწინებით გამოვკვეთოთ სავარაუდო სამხელეო დანაშაული, რაც გახდა დღეს ჩვენ მიერ გენერალური პროკურატურისთვის განცხადების მიმართვის საფუძველი. მნიშვნელოვანი აღინიშნოს ის გარემოება, რომ ჩვენ დოკუმენტები მოგვეწოდა მეცნიერებისა და კულტურის პროფესიულ მუშაკთა პროფესიული კავშირის წარმომადგენლების მიერ და ჩვენ მიერ მომზადებული განცხადება დაეყო ამ დოკუმენტაციას, მათ შორის საერთაშორისო თუ ადგილობრივი ექსპერტების დასკვნებს. ეხლა რამდენ მყარი არგუმენტაცია გაქვთ, რომ შედეგზე გავიდეს ეს საქმე? თავარი არგუმენტაცია, რასაც ჩვენ ვკვეთთ ჩვენს განცხადებაში, ბუნებრივია, ეყრდნობა ექსპერტთა შეფასებებს და წულუკიანის უწყების მიერ მისი მინისტრობის პერიოდში მისი ხელმძღვანელობით განხორციელებულ სამუშაოებს, რამაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს დამატებითი შეუქცევადი ზიანი მიაყენა და კრიტიკულ მდგომარეობამდე მიიყვანა. როგორც აღინიშნა, ცხადია, არ დაწყებულა გელათისთვის ზიანის მიყენება 2021 წელს და წულუკიანის საჯარო პოზიციონირებისას სწორედ ამას უსვამდა ხაზს, რომ ის პასუხს არ აგებს იქამდე მომხდარზე. ამიტომ ჩვენ ვეცადეთ ზუსტად 2021-2022 წლებში განვითარებული მოვლენები, რამაც გამოიწვია ზიანი, გაგვემახვილებელ ამ პროცესებთან დაკავშირებით ყურადღება და ამ კონტექსში ძალიან მნიშვნელოვანია მიუყვეთ ქრონოლოგიაც, რაც ამ ქრონოლოგიის გათვალისწინებით მიღებული გადაწყვეტილებები შეიცავს სწორედ სავარაუდო სამხელეო დანაშაულის ნიშნებს. როდესაც წულუკიანი დაინიშნა კულტურის მინისტრად, ამ პერიოდისთვის უკვე არსებობდა იკომოსის 2020 წლის დეკემბრის დასკვნა, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ დროებითი გადახურვის უზრუნველყოფასთან ერთად უნდა მომხდარიყო კედლების კონტროლირებადი გამოშრობა, რაც მოიცავდა თავის მხრივ იმას, რომ უშუალოდ ტაძრის ინტერიერში არ მომხდარიყო ტემპერატურის მკვეთრი ცვლილებები, რაც დამატებით ზიანს მიაყენებდა ძეგლს. როდესაც წულ
Manukianis mi-a șeicat concretul ciupi sau variarii italian expertepse. Cerchi de ori ata sot staertit lis ivnisci. Cam o itcuaru cu cea de gilobriu expertepis mi-ar isa scoada scoada interesabuli. Hare bismier, criticul ișe pe sebebi. Ușualot ca da udebeli ce are uis risc eptan dacă au șirebi. Deci arat o mare sehla esnișnolovan. Stori dam period și culturii sami. Da, culturii sami. Tavari, alternativul, tascuna, muamzateps, aseut quad, romeli, cei hebodat, uk, ianis mier șerceul, ricupis mier șerceul, metodologie. Anu, ramdenat, uzrunul opta, agnișnul metodologie, cecul, cecul, horcele, pulciare, webi, probleme, bizahmo, pros. Zalie, mișolovani, ai eticine, da, da, citire, basmovi, oan, am tascuni, dan, sa, da, sau barieri, simezgai, rom, tu act, armat, gain, recomandație, smih, webi, isedat, simțim, comare, obași, arsebuli, ceglic, ideu, pro, catastrofun, comare obașii aghmuțundeba. Ar vici rășe pasăba unde copilul coprom coetri, romelit șia pasăbda da găgredic abda sept cuat zolgenis mierșer ceauli gundis metodologias. Da ai acum ebat zare mișcăm da. Iesel verdicti im metodis mimart da im samușa os mimart romelit zolgenis gundma chatar. Romelit cer unde gansazbora unde gaiket termina da. Ebat an. Ramnat damaziane beli efecti exneboda esit copii amaze motzmaf zare. Probabil maulene bise cronologia ze esari sus atunșnalo vândio es dast ramam zadaoria tasos daertitz es tchutmet septembers dast oret oria tasos daertitz es octombershi ze cerk idau gama umșral svelbat kashse gan xorciel da aram tusa conservatio aramet sare stavratio samushauebi anu rom utxes esar gaga eto trazit utxes ar gaga eto zusta dis gaga eto somase gama des da tanzalia mișnalo vândio cer ori dast vaxane esi ca ikomosi da rikerbi șeket Desdascuna. Ami șemtcom, șerceul metodologii, samușau obicrzel de boda, orieta soțda oricris, octombrande. Anu, ide ertis rulic ris განმავლობაში შერჩეული მეთოდოლოგიით მიმდინარეობდა კვლავ სამუშაოები ამ პერიოდში იყო კიდევ მომზადდა იკომოსის დასკვნა მომზადდა საპატრიარქოს მიერ მოწვეული საბჭოს საერთაშორისო საბჭოს დასკვნა რომელმაც ასევე მძიმედ გააკრიტიკა და ფაქტობრივად გაიმეორა რიკერბეის და შეკედეს დასკვნა გარდა ამისა მომზადდა ჩუბინაშვილის დასკვნა მიუხედავად ამისა და ბოლოს თქვენ გახსოვთ ალბათ იუნესკოს დასკვნა რომელშიც საუბარი იყო იმაზე რომ შერჩეული მეთოდოლოგიით აღარ უნდა მომხდარიყო სამუშაოების გაგრძელება. კულტურის სამინისტროს პოლიტიკა ამ კუთხით იყო თავიდან ბოლომდე დაწუნებული. გარდა ამისა კიდევ რა გამოიკვეთა მნიშვნელოვანი რაც არ განხორციელებულა. Im periodis tu srode sa ceglze sam șaua bi hoțel de la ceata, le se experimente, vei hama pati, gați o mine, toagra, mi-am ucis gare și zalen znelia, am asus mine, rom, ai es, i tam aș es pacta obiuat, da, ucenii culturului zegli, romelis, chitet, hauit, olas, no, coherțiene, pe scui guardes, da, alba, mi-am ucis gare și am asus, rom, verus mes, ai am gomare oba și am ucis, da, am adam, mi-am ucis halși, m-am neblobat, da, gul griloba, este obiuat. Da, tweet-ați, ulukeni, s-a ajar o poziționire, pisa. Ambopta imesta tchadat miutitebdarom, man icoda, mosolodnelim zimeshada kebishesaheb razet miutitebdarom, ne saltenate ulitaskunabi, tumca, mas akcenti kada konta imesterom, titkozda izverda elodeboda, edlebis kamoshrobas, rodeset seklitzian deboda, da storeda karis, savara udodanesha ulisnishna bishem soli kmedeba, romigi informire buliko, aratu erti, hutsemeti, saerta shorisotuat, gilobriu expert, abismir gacemul tasknitrom, zimeshada kebishem. Guanda, camușrobis careșec, edris restaurația, miuhedava damisa, rocursah nișne, ganhorțil, da, camum șral, solbat ca și samușauebi, am periodistul sucui agarar sebobda, care muzdațuiti monitoringi, rați mă uitau, da, imesrom interier și tatris interier, ci mudmi vedem cu tarico, climatis controli, amescon, da, zustat ar sebiti mișnoloba, rom controlile badi camușroba, mumhtarico, edris.
მონაწილეების და ამის შემდგომ უკვე დაგეგმილიყო კონკრეტული სამუშაოები. Და ძალიან მოკლე დავამატებ, ფიქრობ მნიშვნელოვან გარემოებას. Იმ პერიოდში, როდესაც ლუკიანი მინისტრად დაინიშნა, ამ ყველაფერს წინ უძღოდა მის მიერვე პარლამენტში გაკეთებული მკაცრი კრიტიკული შეფასებები გელათში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. შესაბამისად, მისი მინისტრი დანიშნვის დროისთვის უკვე პოლიტიკური მნიშვნელობის საგანი იყო და თემა იყო გელათის რეკონსტრუქცია, რეაბილიტაციის საკითხი, რესტავრაციის საკითხი. Იმ შემთხვევაში, თუ წულუკიანი იმ დასკვნებს გაიზიარებდა, რაზეც მე ვისაუბრე, ალტერნატიულ საექსპერტო დასკვნებს, იგი უნდა დალოდებოდა კედლების გამოშრობას 3-5 წელი. Რაც ნიშნავდა იმას, რომ სამუშაოები დროში გაწიანურდებოდა და სავარაუდოდ მისი მინისტრობის პერიოდში საერთოდ ვერ მოხდებოდა კონკრეტული ჩარევები. Კი ბატონო, აქედან გამომდინარე შესაძლოა ესეც ყოფილიყო მოტივი, რის საფუძველზეც ხდებოდა რაღაც ხელოვნური გამოშრობა კედლების, არაკონტროლირებადი გამოშრობა და მივიღეთ ის მძიმე შედეგი, რაზეც საუბარი არის საექსპერტო დასკვნები. Ცხადი არის, რომ სხვა კითხვებზე პასუხი უკვე გენერალურმა პროკურატურამ უნდა გასცეს და ამ დრომდე პროკურატურა არ დაინტერესებულა გელათთან დაკავშირებული ამ მძიმე ზიანის დროს და იმ გადაწყვეტილებების დროს, რასაც თქვათ წულუკიანი იღებდა, თქვათ 2021 წელს. ძალიან მძიმე ამბავს მივადექით გენერალურ პროკურატურას და აქ უკვე არ ვიცი რამდენად შეიძლება რამის იმედი გქონდეს. Დიდი მადლობა თქვენ მარიამ, სამწუხაროდ ძალიან მძიმეა იმ ყველაფრის კიდე ერთხელ მოსმენა და თვალის გასწორება, რაც ხდება ახლა გელათში და თუ კი არ იქნება მართლაც დროული რეაგირება, შეიძლება კიდევ უფრო მეტი კატასტროფის წინაშე აღმოჩნდეთ და ამას მოწყობს ის განცხადებები და ის მასალები, რომელიც თქვენ მოგროვეთ და თონიკე ბარათაშვილი თამაშის სახე. შეიძლება საერთოდ ძეგლის სტატუსი, ხო? ეს კიდევ ცალკე კატასტროფა იქნება, რა თქმა უნდა, და ეს არის საკითხი, რომელზეც ჩვენ აუცილებლად გავაგზელებთ მუდმივად საუბარს და ხშირად ამ ეთერში თითქმის ყველა გადაცემაში ეთმობა ძალიან დიდი დრო ამ თემას, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი აი ნიუსის და ჩვეულებრივი ახალი ამბების საკითხი, ეს ნებისმიერი ადამიანისთვის და საქართველოს ყველა მოქალაქისთვის არის რა თქმა უნდა განსაკუთრებული თემა. მადლობა თქვენ ამ საკითხზე საუბრისთვის და რა თქმა უნდა გადაცემის მეორე ნაწილში შევეხებით ამ თემას და ასევე ვისაუბრებთ იმ ახალ გეოპოლიტიკურ რეალობაზე, რომელსაც ქართული ოცნების ხელში მოვესწარით ფაქტობრივად. ასლან ბჟანია ლაპარაკობს ახლა იმის შესახებ, რომ აფხაზეთში და აფხაზეთის ეგრეთ წოდებული მარიონეტი ლიდერი იმაზე ლაპარაკობს, რომ ეს პრობლემები, რომელიც ჩვენ რუსული ოკუპაციის შედეგად გვაქვს და რომელიც ჯენევის მოლაპარაკებებზე განიხილება, უნდა გადავიდეს მინსკში. ნახოთ ეს განცხადებები. ამის შემდეგ უკვე თამარ კორძაია და პაატა მანჯგალაძე შემოგვერთებიან პირდაპირ ეთერში. Что касается женевских дискуссий. Да чехеба женевის დისკუსიებს ბატონმა ლავრომმა ბოლოს შეხვედრაზე აღნიშნა, რომ ამ პლატფორმამ ასე ვთქვათ ამოწურა საკუთარი თავი. ამიტომ მან იკითხა, ხომ არ არის აფხაზური მხარე წინააღმდეგი უფრო შესაბამისი მუშაობის გაგრძელებაზე. საუბარი მიმდინარეობდა მინსკზე და სხვა ქვეყნის დედაქალაქებზე. თუ ასეთი გადაწყვეტილება მიიღება, მიმაჩნია, რომ ამაში ცუდი არაფერია. პირიქით იქნება რამე უკეთესობისკენ შეიცვალოს. Сегодня российская сторона დღეს რუსული მხარე აყენებს ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ჟენევის დისკუსიების ჟენევიდან სხვა ადგილზე გადატანის შესახებ. რუსეთის საგარეო საქმე და სამინისტროსგან ვიღებთ უამრავ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ ჟენევა ვერ უზრუნველყოფს თანაბარ პირობებს მოლაპარაკების პროცესში მყოფი მონაწილეებისთვის. Окей, сулет გასაგებია. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების ინიციატივა თან ლუკაშენკო ბოლო პერიოდში აქტიურობს საქართველოსთან დაკავშირებით კმაყოფილია იმ პოლიტიკით, რომელსაც აწარმოებს ქართული ოცნება და ახლა ვითომ უმტკივნეულოდ და მხოლოდ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების სურვილია ეს ახალი თემაც წამოწიეს. რამდენად შეიძლება გახდეს ეს ყველაფერი რეალისტური, ამაზე უნდა დავიწყოთ საუბარი ჩვენ სტუმრებთან. მოგესალმებით. თამარ, მოგესალმებით. პაატა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თუმცა მოკლე კომენტარისთვის რამდენიმე წუთი დავიტოვე, რომ გელაცე ალბათ აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს მართლაც ხდება კატასტროფა და არ ვიცი ჩვენმა თაობამ მე როგორ უნდა იმართლოს თავი, თუ კი რამე უფრო დიდი გაფუჭდება და დაზიანდება იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი რამ უკვე მართლაც არის შეუქცევადი პროცესი და არ ვიცით გამოსწორდება თუ არა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის.
Pirmul rând, mi-am gândit, Madlova, utra, socialul, samartlenul, obis center, semitom romat, cadetul, samartlenul, privirea gireba, am să gândim dacă o șerobit, am etap zemiar, ma chimedi rom, generalul de procuratură, rameska, etap teatul, lucian, este în abdec, ma cram teatul, lucian, sunt absolut de certi, am luat isaris, pasul, fiskebele, gelatan, dacă o șerobit, trebuie să unde e mucrebo, des parlament și rom, stil, sau abisul șeit, în se sarcel, sa samartul și mi-ți masta, da, ne șaurus. Marto imperiul, zic, iar romul, mi-ți masiv, aramit, Irakle Kobachidzen, ce am șekit, hoze, da, da, stura, lu, sahem, ce hoze, eclesia, ta da, da, pasuhis, kebeli, ima stand, ca și uitați, ahlat, mi diskelec, ho, ra, procese, bis, mi-am dinar, obse, mi-am omrom, rodi se steaz, ulogia, ne atkuje, sa zagadoi, ba se eugne, barom, man mojus, ne pasuhis, kebeli, ba da, gada, sa eclesia, im sa constituție, și ta, fa, bitromeli, ca forme boli, eclesia, sa da, sahem, cipo, șoris, pirde, pirde, ro, sahem, cipo, da, eclesia, irtat, amitom, eclesia, marto, arzeria, sahem, Sipo, Iseveru, Bursa Eclesia, Pasuhis Gebeliari, Sahem, Sipo, Sam Procesic, Armodnes, Culturis, Sam Ministro. Achidan Gaumtinare, Verce Cinare, Verce Šemedgom, Procesebze, Teatul Lucani, Pasuhis Gebelovas, Vermoichs. Da, sunt Roy Starcha, Culturis Ministris, Pasuhis, mi-am uhadat, cel de bună informație, am șeit slebo, da, Teatul Lucani, am sacmin, am tavis, datul meu sunt stilul, și sunt mult sușeit, sa danom, holod Eclesis, tu scade, bani, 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 Tu se baro, sunt mudmeoți hoați și ezeps, doamna șaustă, mudmeoți hoari, spasul Hiskebel, tot tu tot smin Daniel, deși se va mi s-a de fapt, vrei să martu eclesia scadabar, să am sagit, se mi toro, sa hemci po, aris man, spasul Hiskebel, da, minde și va să nu da mudmeoți goasul de scolă. Troira clicoba hizem, da, da, stora, sa hemci po, vermo, eu sunt spasul Hiskebel, da, și el va hval coba hizem, scoara, metcos, ma gramis ce anul trebuie să fie. Da, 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 și să am atât de privi procesi, să am treaba să acționare am am nici nălăba. Madlova, mulțumesc, mi-e salut la Urebel, să gălăt, titan dacă uși răbit, mă clas, să zucă doi băși arsebus, consensus, irom, cerți, vinciți, sacmerom, cer gata cu ruis problema, martla am helis uplăbis pe robe și șeicna, da, ce au uitați ali, da, grou dați ali, da, și îmi dec arasori, gata cu ruis de gamul din aer, ați gata că te se arhte voda, aut cleba, și să vă mulțumesc, rugăți specialiste, vă mulțumesc, dreisați, kick zeldeva, ce am o țuena unicalului prescăbis. Cam un zibă să ce e hebă. Mă uit la pe YouTube, că cartul lui Cineva, ce în ministrii s-a atins pe urma, ci s-a vorba, ci s-a culturist ministru, ca da, da, bă, rebuli, parlament, ci cartul lui Cineva, că el s-a dat așa, ulus, garda, tavi, tavi, se. Da, buthari mașina, stai, că-ți cam vorbim, imediat din loc, te imediat trebuie rost, ar da, bă, le veru, haris, hot și asul, sau mușo, da, na, ce ni-a visa. Cartul lui Cineva, rasa ca e trebuie, are să-l pasul zău, da, iba, na, hel, pilate sau uit, culturist sau ministru, ca ce era și eu și eu, am asa patriarco, a că te-ai stai, ha, ce-mi poți avea? Am avut genele, eu am avut genele, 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 E bătan, da, arat că unde este, unde e actualul tema, ce am pisat, ce am pisat, da, s-a catfost de pismen, mă calac, ce am pisat, mă calac, mă arari, eti concretul, Adam Janski, da, cuhili, gelace, la bara, cot bolos, da, bolos. Ce am pisat, mi-i identobi, s-a chit. N-am dilat, de sari, ce am istorie, s-ar suli, s-a mama, s-a putzoli, s-a mama, drăguț. Gata, uite, te hlaim tema, zeris, gama, od zirta, da, tinda, patijet, da, am av drăguț, ca e cu aisicrom, ženevi smo la bara, ca pe pse, ca în schobulit, arun genem. Turme Aslam Džanias da Lukashenko ahali gmiri moigones ahla, romelic aris rusetis mokavshire, ce nahet kartul ocnebis reakcija, isin amobe romelic aris mkholod Džanias iniciativa, magram, ranec ahipatua am temis zamodzeva dresta, as sheileba nishnandes rob Džania am iniciativit gamodis, agac bolu periodchi oni sheitsvala da chota titkves gatamamda. Pirul de ce minte, hazgas mi te-au gândit, nu-i harasat suit cu oală peri, absolut, dar peri are ceva, abhaz, halxta, abhaz, erau nebisate mele. Se haras ce e ceva, șandia asta e ca urheli suclebas, isini n-am de la Darian, e ca urheli suclebas, armomat genlebi, rusetis, rusetis, tavolebi, șemstrulebi, tundas biciuintis sacme,
Pinciudis rusetis is gadecema, adesturebs imas ro, ikaur khelisupreba namdulad rusetis mier aris dasmuli, raz ar sheisapaveba abkhaze khalkhis interesebs adgils. Akidan gamomdinare, rodesats uaphaset mat kmendebebs, chven unda velaparakot rusetis kmendebebze da ara abkhaze khalkhis survilebze da kmendebebze. Amas minda tsalsakhat gausva khaz. Ekha risi shedegia es, kho, ratom gamodian am iniciativit. Rudesat sakartvelos khelisupleba aris akhalisevuli iseti sakhelmsephoebis mie rogoris ars ungreti, belorusia da qvela khas usvams imas ro sakartvelos kargad ikceva imitom rom ეს ეფემერული მშვიდობა აქ ქვეყანაში, ეფემერული, იმიტომ რომ ეფემერულ საფრთხეს გვიქმნიან, თორე მშვიდობა როგორ გვაქვს ეს ყველას გვინდა, მაგრამ საფრთხე არსებობს ეფემერული, მათ მიერ შექმნილი, მოგონილი და მე ამას აყოლილია, ხო, მეორე ფრონტის იდეა და ამას უწონებს საერთაშორისო დონეზე ევროკავშირის ყველაზე პრორუსული სახელმწიფოს ლიდერი და ახლა რუსეთის პირველი პარტნიორი ბელორუსი, ეს იმას ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა ეს პროცესი არის მათ მიერ ახალისებული რუსეთის, უნგრეთის, ბელორუსის და ასე შემდეგ. ამას რა თქმა უნდა, რატომ ხდება ახლა, რატომ მივიდა ვითარება აქამდე? ეს კიდევ უფრო გართულდება, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება სვამს ტოლობას ისეთ საკითხებს შორის, როგორც არის ჩვენი პარტნიორები, ვინ უფრო მეტ, ასე ვთქვათ, სარგებელს აძლევს ამ სახელმწიფოს და ეკონომიკური წინსვლის თვალსაზრისით მიაჩნიათ, რომ ნებისმიერ ქვეყანასთან შეიძლება ისეთივე რანგის პარტნიორული ურთიერთობა ჰქონდეს, როგორც ევროპასთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მაგრამ ჩვენ მოქალაქეებს ხო ესმით და მათ ხო ძალიან კარგად ისინი ვისატყუებს ეს ხელისუფლება, მაშინ როდესაც ეს ჩვენი დამოუკიდებლობის ისტორია და ეს სახელმწიფოებრივი განვითარება, რაც გვაქვს, ეს ხო დასავლური, ფინანსური, სამართლებრივი, ინტელექტუალური მხარდაჭერის ხარჯზე მოხდა ეს განვითარება, არა? ამიტომ როდესაც ტოლობა სვამს, ის ახალისებს ამისთან და განცხადებებს და მაშინ როგორც ყველაფერი ასევე ფასადური ხდება ქართული ოცნების ტექსტი იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ესე იგი არაღიარების პოლიტიკას გისთვის იბრძვიან, იბრძვიან ტერიტორიების დაბრუნებისათვის მშვიდობიანი გზით და ასე შემდეგ. განცხადების გაკეთება მკაფიოებისთვის, რომ ეს მიუღებელია ქართული მხარისთვის, არამშვიდობიანი პოლიტიკაა, მაგრამ ჩვენ ასეთი განცხადებების კი არ გვესმის სამწუხაროდ. Სამწუხაროდ ასეა, ნამდვილად როგორ შეაფასებთ ბატონ პატარა და შეიძლება პერსპექტივა ქონდეს ამ ინიციატივას? მე არ მინდა რომ ეს დაბუშვა გამოვრიცხავ ამას ქართული ოცნების პირობებშიც კი, მაგრამ მაინც. Ну, идея, რა თქმა უნდა, სახელმწიფო მარტივად შევხედოთ, ხო? სოფლიოსთვის, ამ ცივილიზებული სოფლიოსთვის და სამი სახელმწიფო არსებობს რუსეთთან ერთად, რაღაცა ეგზოტიკური, ხო? ვინც ამბობს, რომ შეიძლება ზოგმა აღიარა, ზოგმა უკვე წაიყვან. ფორმალობაა და ამას წინ უსმედი უშრობის საბჭოს თომა იყო აფხაზეთის, იქაც ამბობენ, რომ ქართველებიო 120 ქვეყანაზე მეჩი დადიან, უვიზოთ ეხლა ევროპაშიც, ივლიან და ამერიკაშიც, ხო? ჩვენ მარტო სამ ქვეყანაში დავდივართ. აი აქ არის გასაღები, ხო? მარტო სამი ქვეყანა აღიარებს, ქვეყანა აღიარა და რაღაც ეგზოტიკური ქვეყანა, რუსეთია და ბელორუსს უჭირს აღიარება. ხო, ხო, ესეთი ქვეყნები. ხო, და ბელორუსს უჭირს აღიარება, ხანისი ამბობს, ხანასი და მარტივი სტანდარტი უნდა ქონდეს, ხო, აქ ვისაც უჭირს თამამად აღიარება საქართველოს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებს და სუვერენიტეტს, როგორ შეიძლება ის იყოს მოლაპარაკების მხარე? ეხ ბელორუსზე ლაპარაკო ჩასული იყო საქართველოსთან უკითხავად, ვიცით, მთელი ბანლამი სახელმწიფო დონეზე შეხვედრები გამართა. ამიტომ ეს გამორიცხულია წესით, ნორმალური, ასე ვთქვათ, რომ ფიქრობთ, ქვეყანა რომელიცაც უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას აღიარება, როგორ შეიძლება იყოს მოლაპარაკების ხარე? ხო, ეს გამორიცხულია. ერთის ხო შეიძლება შემოგვედაოს კიდეც ვინმე, რომ ჟანი არ არის ის ფიგურა, რომ ის განცხადებებზე ვჯელოდეთ, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ის თვითონ ამას არაფერს არ აკეთებს. ის ახმოვანებს რუსულ პოლიტიკას და იმ პოლიტიკას, რომელსაც დღეს მთავარი მხარდამჭერი და მოკავშირე ყავს ლუკაშენკოს სახით, ხო? კი, ლუკაშენკოს სახით. რომ ლუკაშენკოც ფორმალურია, ფაქტობრივად მიბმულია რუსეთზე, ფაქტობრივია ის მდგომარეობა, წარმოადგენელია რუსეთის ბელორუსში, ხო? ჩვენ ვიცით, ბელორუს ხალხის განწყობა 1 მილიონი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში, უბრალოდ რეჟიმი შეიცვალა თუ არა, ისე არანაირი ინტერესების გამოხატული ეს არის. მე მაინც აქ უნდები, ამათ მეგონი უფრო ჭირდება დაჩქარება პროცესის, იმიტომ რომ ნახეს, რომ საქართველოს შეიძლება ევროკავშირის წევრი გახდეს, ხო? ამერიკასთან შეიძლება თავისუფალი ვაჭრობა ქონდეს, ამერიკასთანაც შეიძლება უვიზო მიმოსვლა, საქართველოს უფრო და უფრო მიმზიდველი შეიძლება გახდეს და ამ პერსპექტივას რომ ხედავენ, ამიტომ ჩდილობენ რომ დააჩქარონ, ასე ვთქვათ, ანექსიის პროცესი. აი ეს არის, მე ასე ვხედავ ამ პროცესს და
cartulicii mă sunt sucharuaru, am mai sarapă sau pe experiență. Da, ca drăsulie, o reacție de tot. Sunt bavile, mă uit, am zis, nu-i o pare că puteți să seriozul iar, dar zura baba și zic comentarii, mă pot bați să adet, mă gram, mi se acest ani, o da, are țala, ce în tvis rom, basul și gaița. Da, am o drăulă, drumi, distă, ce în zabzom cartulie, da, unde vas rulie, de tțhana, bigian, da, valebas. Romelic, zic neva, gadam, tot, da, o loc, argat, vici, rom, ahla, marto geopolitic, este cartulie, halfis, oarulis, gamo, ugo, ar, zic neva, sa cartulie, stand, dacă și rebit, poziția, gamo, hatului, da, israz, zic cartulie, zic neva, că te-ai psari, edgoare, imitație, ragațe, epse, pahuro, bena, se rog, tcoat, mă grab, e sa anticorupțiul, de tunda, cesco și rec, gag, e tesu, cu est, armă, geneli, sitau, hede, animatic, frida, mă grab, mai se gete, bena, e anticorupțiul, să agentos tema, ma urmăsci de vreun ici sucă ori trei ase terșii, ma grăm ideea este altul gândul martot realul a dunda copilul, da mă ungi de beli unsreba, da vitom, da mă ungi de bluba, mi-a nici as sinam dulăși că axali să represiuli organe ce am ogali, pe schom partii mi sinam, dar rășe izleba axla da upiris piro, tamaz da arestuarăși să te beli ro minimum este că de tot izleba ca ochindas. Mogi salme bit, ise, ui, mama s-a dat ca ușire bit, magram, tauari, da, mișelovani, am șutat hoși, aris isrom, anticorupție, birou s-a dat ca ușire bit, șeiculeba, tu ar șeiculeba, araperi ar șeiculeba, amit. Ese si ahle, rațari, șe motauze, odinau, culis, sa canon de bluțuri, lebebs, arts represiv, ca azlere, si sam tu asa, sa canon de bluțuri, lebebs, arts invalte puleb și asrubs, rațcuit, eria, ciuen, îți hrana bici. Tavari da mnișnolovani, akari sisram, da vinahot ertiram. Evrok avșeri, ce narkotxos, narkopolitika standa kaushirebit, narkotikuli shemozveba standa kaushirebit, tsvilebis, is kutxos ru kmediti mekanizmebi shemovigot. Ekhla, da am kanunis shemotavazebulia, is ru narkologiuli shemozveba ar chavitarot, arts parlamentis tsevrema kandidatebi ro iknebian, arts mtavrobis tsevrema da es aris akha gadazetvoleba, es aris arsebiti sakitqi, rats guitseria, magalat pirdapir guitseria ro organize korruptsiisa da organizebuli danashaulis shemtkhovebis efekturi gamozebis, zlieri gamozulebis dagroeba. Am dat să-și ceva la paracoptru anticorupție. Are să-mi tolerăm organizația și mă tauze pe ecologa, mă tauze pe gardă, ce tam e tom anticorupție. Mă gândeam, dacă trebuie să mergi, sunt hreu, uităm, anticorupțiul biuro sunt proces, imunitate, adzile, rebe, damas, ca nu și țările rascondă, prințe și de meore sunt hreu, susi, cers, alin ce hristraion și corupția se ur, dar ne-am și romul să fac cu comicuri, mașină, de sus, haribășul, gaiuzați, arschiți, armul. Genie, ta uisi sa documente, vi prenasan, dacă uși reviciuli roga de aprina, sol sritica de auhate, da, se șemde. Am dus, crame ras, vitom ca nu stulian, vitom că ți alinge ca și vira să zice, rinde hari pe șuli partii, ta uși domare, o te hu comicuri, ai spus la fel, ușor, ai spus, seriozul, suliuli, scandalul, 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 premierii metri. Ai nahautor, omul, prosegrul să-l ceau, că de-aia, zirul, zirul, obsesum, sotahman și șemok, tava zepsoda, nu aș garanta, alinge hașiga, mureni, tavi sau drăuvleni, n-am corupția, se sudi, chiar are smagă. Ce cu maștabi, unde da, vine, hotar, ristui, suak, eteptam, ola persta. S-a bolo, geam și mai mai zbune, ertiram. Europele bistuiz, tavaris, chiar a român, ca nu șeu, sruita, s-a davit, ertipulius, sara, matuis, tavari, ruciuen, democratul este să fie scobit să fie ceva. Tai magali, tai drog, ziuart, medă, pata, samu șau șehul draze. Cartul lot ne masrobe, ne vitro, sa se martu sistem, este reforma, se cerde pe SAD, si si nicul ne vede, sa are trei șeful și ar șe izgăl. Ce rog, tava zupt compromisul versiesc, ai tot cu enase, mașini sunt fonde, am oin. Ai estu a ce e de Europa. Și sunt darți unde merg, ce în democratul este să fie scobit să fie ceva. Cartul lot ne masrobe, arăt ce e nebs. Arăt ce e nebs, zau basru masur democratia. Arăt că nu este Europa și este armă generală, cu avut că imi Europa sunt că nu se gare o prioritate, bida Europoli prioritate, bida se va ține în liert. Mă nici să radgan candidat este atât de gindat, mă dici am anti da salut campania să mă ieșuit, pentru că atât când am interam gazmovite am șekit, uite, ai am ponze, este cosmeticul, îți fule pe vici, ce nu e partidul, e am scargat, hai da, vende așa, ale duri de ascunem pe țicne, bătă șepa să vei bine, ma magram, ai es politica, romelis vizan mi-martul. Aș vrea să Europa umomală. Tu chiar și aici fleba. Mașin procesi, rogor vitar de bădă, mine politicul zale, frașe, udulia, tromam, pola, pește, au pe expirte.
Debatabis dros, sats tavrobis damtkitsebis dros da chven saudit konkretul kitqvas is ki arari tavari tvqat saarchono kodekshi opozitsias moadgile iqoleba tore es fundamenturi arari evropashi integratsiistvis nahe rogor ari sakitqi evropelebi amoberu consensusul a fost nebuli politicului procesi ședega. Am ședat, dar azi ședat, te-ai putea să-i zici, nebă, ce-ai tu să-mi zici, că tu mă ara pe sari tu ale sinems, dar ce n-am să-l curăp de drogul prizma și ți-ro, am arto ischera, ra funcția, vi se cneva, ar avea unevă de drog. Este recomandație, să nu scapi robarea țării, ahai, taci care vulcea si trosa ca tu, da gahte să amișe sule. Ești ce agbet leva și sule bula, dihe, pasul în zgălu, pasul amas gara, ca te-ai sarcin, ești reforma, bine, dar pot cresco, radco, ca poșul, radco. Așa că mie poliția a fost cevre, rumșeva ce, tavșne mărește, cevre, dar cartul lui Cinevam, e partidul lui Dumnezeu, s-a uitat, da, că ți-a sărit democrația, tu mi-ai scurcia, Veneția, Comisia, da, Eurocomisia. Este ce absurd, oda, ar ce ai tu le mărește, pa, nu. E ca la ce ceva, anticorupție, anticorupție, spita, pe uțărie, funcția, și e clar la ce, până cartul lui Cinevam, rom. Eronul, strategia unde și mușa asta, strategia, ca în forțele bis, gegme, anticorupție. Anu, are în aer, s-a gămuțit funcția, rații, o tamu uchi de pe luțcă, bă, s-a gămuțit, ori pirobai, ori tamu uchi de pe luțcă, bă, s-a gămuțit funcție. Ara, dacă ți-am luat de curs, am să furșec, nu stai, ha, e funcția, ți-l obi în gaz, le rol, vitiro, ai vetting, ro, am dat, s-a samat cu sașa, da, factorul ce mi-a rebel vetting, opoziția, se hla, finanțul, declarație, mă, cargia, mă, mă, beltet, mă, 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 ai rugurt, s-a samartul, da, mursi disclaim, da, mere, coala, te-ai samartul, are horia, te-ai sier musamartul, ai zis, te-ai sier. Ce tu ești, magali, te-ai cargeru, a hapina sura, am declarat ce psa vor, nu? Cu ce odine vă rog, ești ce în halfi, ai vin sa vartul, te-ai sier halfi profesional, te-ai visat cum ești, am să curebi, cu hanas, salgă, vii knebi, da, lui knebi, da, tu ține bun cartul, ține vas. Amitom, am vrut, ai nahet. Da, ești un davine, hot, schra, recomandații, și sunt ulebi, și lăsa cartul, ține vas, tu le-ai ac, it cueba. Când îți imitați asta, rog, ragața sa cateps, dar s-a bulogeam și ce-i nahaut, e stilul să face unde am de mii cu anul, se procesi, ragața sa cateps, papurop, să se ducă jargonit, ragața sa cateps, mă gândeam, rog, mii alt bolus, ca să am uitat de nahaut, s-a ce unde reformă, ce are are negativ, box, a ce-i tu la reformă, anticorupțiului, e ca am bubenul, anticorupțiului, biuro, suproso, tamul cu idee globală, ca să arătă tot, ragața, imunitatea, i-a spus că se funcționează unde am uitat, e cu chitre. Marto declarație pe sau, să-ți scăzi de strategia asta, să-ți dai imunitate, treaptă, da, vă dau pe piept, ho, declarație, tu când ce gândi, le-ai ghiari, când vrei declarație, devs, ce se va mișca, e cel, nimic s-a gândit, azi imunitate, unda, arunc, e ce deba, tu, taurobis, ai rebze, s-a gândit, zebu, mă cum devii, dar s-a mișcat gândit, i se imunitate, are rasit zleb, are pisat zleb, anu, sorry, ca vedi, când e sali, pasaduri, imitația, procesis, dar ce-i zimit, o vart, în proces, ro, simt ce ar da udeut, cartul lui Cema, 6 la 6 la 10, iar gama marto, debate, arunc, gama marto, cine ar să da udeut, ei s-ar arisca, romelic, Europa și Sabulis. E, hai să ne gândim ce s-a interesat. E, hai să ne gândim ce s-a interesat. S-a zugat de pasul unde condes informația, s-a zugat de hedau, de zum, am zis monitoring, s-a opoziția, a fost cel. Dar acum am rola, pare că s-a mazedat, când le fac, la zum, s-a zugat de tu, mastrori, s-a zugat de tu, s-a zugat de tu. E, hai, dezinformația, are pe rolul punctii, razet se hăbu pizzeria. Hai să ne gândim ce dezinformație, s-a zugat de tu, s-a zugat de tu, s-a organizația va ruga, ți-a restra punctii, te informația asta, mizolul mecanismat, ca arsebuli strategiul comunicației este departamentul Romului, ți-a zis, sau să fuși, ei sunt moi, ia-se. Metiu tu în ceau, tare, ca am aset cu sa deputatul, că tot mi-e martat, tot mai interesat de strategiul departamentului, comunicații departamentului, ramis tu, că te venă. Absolutura dar are analitica matem hridan dezinformația asta de ca ușire bitru matmere sori informația mi-a zodon s-ar trebui de aina hot hau ien sperosta asetira marhte operativul reagire bine turme concretul ganska de bebze dar are analitic celul de ani hedu arhteba matem hridan am tur hel pasiv smartlat ula vihti tam sam sahure psele sunt umravi ademenia da sa kmebul eser tita mea ore uprometi smeci ma proi sa ademene bicartul ieren im dezinformația o campanie și romelți usindisot de samarskul nu-ți amu iscod cartul mă uținebăm, CSK-o stand de acaușirebă, de CSK-o stau și numără, ce ai trebuie. Mie am adem mesul, ori de enis burzikit la parăcop, de rugurări de agigmili, s-a varaudut, misi cema de ase șem de gră. E scoaris de aneșa ulevrevi politici să armoiebă, romă să-ți cartul uținebă, tuitona îți armoiebă, imit omrom, ga martlus, is sașinele țurile bebi, s-a arce în un codec și romlite, subrăut, personal roții ori zisine am legații brzuian, de s-a arătut opoziția, s-a arătut mai în muadgil, s-a adgăs.
არავის არ სჭირდება ოპოზიციის შესაძლებელი. მთავარი არის ის, რომ გაშიშვლა დღეს ხელისუფლება, როგორც ხსავს და ყובה ამბებს თვითონ. 10 წამი მეც. მოქალაქეებს არ კონდეს განცდარო სულ ძუძო ლაპარაკობთ ამის შეცვლა არ შეიძლება, ხო? მაინც ოპტიმიストურად ვიტყვი, რომ რეალური ევროპა არის რეალური, მართლა შესაძლებელია, კოლეგები ვარ ჩვენ სამ თვეში ხوارჩ ესე სამ თვეში 9 პირობის შესრულება შეიძლება. ეს რას ნიშნავს? ეს შეიძლება ნიშნავს იმას, რომ სამუშაო ადგილიც იქნება, სიგარებიც იქნება, ქართველები არ გაიქცევიან ქვეყნიდან. ეს არის რეალური და ამას ჩვენ შევძლოთ ერთ დაუცხრით. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ჩემს სტუმრებს, გემშვიდობები, დღეს თომარი რაღაც მომდა არ გემშვიდობება, ჩვენ ერთად შევხვდებით საღამოს 6 საათიანი მთავარი დასრულებისთანავე.